მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. რა უშველის თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს ურთიერთობას, რა გამოასწორებს თქვენს ურთიერთობას? ვნახოთ აბა, რა გამოასწორებს თქვენს ურთიერთობას, ხო? გაქვთ სურვილი, რომ ერთად იყოთ, მაგრამ რაღაცები უშლის ხელს. ვნახოთ აბა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ვნახოთ აბა რას გიპასუხებთ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ეს საკითხი, თუ რა უშველის თქვენს ურთიერთობას, რატომ არის რაღაც ხანდახან ხშირი კინკლაობა, კამათი, რაც ცოტა არ იყოს ესეთი რაღაც მუქი ფერებივით, მუქი ენერგიები დატრიალდება ხოლმე, რაღაც ისეთი ნეგატიური ენერგიები დატრიალდება ხოლმე თქვენ სივრცეში. ვნახოთ რა უშველის. პირველი საკითხი, პირველი თემა. შავი მაგია უშველის ჩვენგან შორს, მაგრამ ისე ვეკითხები. მეორე, დროებითი დაშორება, იქნებ დროებითი დაშორება უშველის. სხვათაშორის, ფრანგებმა, აი ვინც სწავლობდნენ ამ ადამიან ქალის და მამაკაცის ურთიერთობას, მივიდნენ დასკვნამდე, რომ იმისათვის, რომ მტკიცე იყოს ურთიერთობა ქალსა და მამაკაცს შორის, აუცილებელიც არის, რომ რაღაცა პერიოდი დაშორდნენ ერთმანეთს. მონატრება ხო უნდა იგრძნოთ ერთმანეთის? არ უნდა გააუფასიუროთ ურთიერთობა? ეს გრძნობა არ უნდა გააუფასიუროთ? ხანდახან უნდა მონატრებაც ჩართოთ, ხანდახან შეიძლება ცოტა კინკლაობაც ჩართოთ, როგორც წამალი, აი როგორც ყვავილს რო უკვებავთ რაღაც ისეთი კვებავებით და იმეებით, რა ქვია, სასუქებით, ხო? აი ესეთი რაღაც სასუქი სჭირდება ურთიერთობასაც, წამახალისებელი. თქვენ უნდა იგრძნოთ თქვენი პარტნიორის მნიშვნელოვანება, მისი ფასი, და ფას როდის გრძნობთ, იცით? როცა ადამიანს კარგავთ. დიახ, როცა ადამიანს კარგავთ, აი დროებითი განშორება ამიტომ არის აუცილებელი. დროებით წადით ქალაქიდან, წადით ან და მოიმიზეზეთ რაღაცა, ვთქვათ, ან საქმე. ეს სხვათაშორის ერთგვარი ტესტიც არის. ერთმანეთს რომ შეხვდებით, მე ნათლად დაინახავთ ერთმანეთის გრძნობას, მის გრძნობას თქვენს მიმართ, მის მონატრებას თქვენს მიმართ. აი გაიშიფრებით, აი ასეთი ტესტებით. როცა დიდი სიყვარულია, უფრო მეტი სიყვარული გაჩნდება, აი ასეთი შეხვედრების მერე. ხომ გესმით? აი ეს. ესე იგი, პირველი, რა უშველის თქვენს ურთიერთობას? შავი მაგია? ისე უბრალოდ ვსვავ, აი ამ პირველი, უბრალოდ ჩავსვირა, ისე სახალისო, თორე ისე ჩემი მხრიდან გამორიცხულია და არც თქვენ არ გირჩევთ შავ მაგიას. მეორე, დროებითი დაშორება? მესამე, საერთოდ დაშორება? მეოთხე, ერთად ყოფნა? მეხუთე, დათმობა, მიტევება, ურთიერთსიყვარული? და მეექვსე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. ზოგადად, ნახოთ აბა, ნახოთ რას გირჩევთ აბა ტარო, რას გირჩევთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ესე იგი, რა უშველის თქვენს ურთიერთობას? პირველი, შავი მაგია? არა და არა. შავი მაგია, არა. სიყვარული. სიყვარული უშველის თქვენს ურთიერთობას. შავი მაგია, ნუ წარმოიდგინეთ, ანტი ინფორმაცია მოვიდა შავი მაგიის, ხო გესმით? ანტი ინფორმაცია. მეორე, დროებითი დაშორება? კი. თქვენ წარმოიდგინეთ, დროებითი დაშორება უშველის, მაგრამ ნახეთ ეს როგორი დაშორება უნდა იყოს. იცით როგორი? ისეთი კი არა, რომ დახოცეთ ერთმანეთი და ერთმანეთს კამები ესროლოთ, არა. არამედ დასხდეთ, დაილაპარაკოთ. იმანაც თავის თქვას, თქვენი უთხარით. ეს უნდა იყოს რაღაც ისეთი მსუბუქი კამათი, მსუბუქი ურთიერთ აზრების გაცვლა, გამოცვლა. ცივილიზებულად. და ამჯობინეთ დროებით დაუშვათ განმარტოვება, აი რაღაც ესე. მესამე, საერთოდ დაშორება უშველის, აბა ვნახოთ, რამდენად უშველის საერთოდ დაშორება. თქვენ წარმოიდგინეთ, საერთოდ დაშორება არა, მაგრამ
აქაც გამოჩნდა ისევ დროებითი დაშორება. აქ შეიძლება ასეთი რაღაცა გაითამაშოთ, ვითომ საერთოდ მიდიხართ მისი ცხოვრებიდან და უბრალოდ დააგვირდით. ვითომ საერთოდ მიდიხართ მისი ცხოვრებიდან, გაითამაშეთ ინსცენირება, რომ მას ეგონოს, რომ თქვენ აღარ დაბრუნდებით მის ცხოვრებაში. ესეც ერთგვარი ტესტი იქნება თქვენი ურთიერთობისთვის, თქვენ დაინახავთ ნათლად მის გრძნობას, მის მონატრებას. შემდეგ მეოთხე, ერთად ყოფნა უშველის თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ, ერთად ყოფნაც უშველის ეს ვარიანტიც არის და უშველის რა იცით, ბავშვი შვილი, თქვენი შვილი უშველის ამ თქვენი ურთიერთობის გამტკიცებას. აქ ჩანს კიდევაც ბავშვი, რომელიც შემოიტანს დიდ ბედნიერებას თქვენ შორის, თქვენს ურთიერთობაში. ანუ აქ ჩანს გარკვეულწილად, აქ პერსპექტივაც ჩანს, მე მგონი ამ ურთიერთობის, ესე ვფიქრობ. ძალიან ისეთი ბედნიერი პერსპექტივა, მოიჩქარებთ დაშორებას. თუ გინდათ, აი ესეთი ინსცენირებები გაითამაშეთ, ვითომ მიდიხართ მისი ცხოვრებიდან და დააკვირდით. აქ გამოვიდა მთელი ტესტების მთელი ჯგუფი, კონფლიქტით რო გახვიდეთ დროებით, ესეც არის. და მაგია ხო საერთოდ გამოირიცხა, იმიტომ რომ თქვენ შორის რაღაც მოიაზრება თქვენი ერთად ყოფნა, დაოჯახება. დარჩა ორი შეკითხვა დარჩა, ეს არის მეხუთე. დათმობა, მიტევება, ურთიერთსიყვარული, აი ესენი უშველის. აბა ვნახოთ თქვენს ურთიერთობას. ნუ იხევთ უკან მიტევებაზე, დათმობაზე. დიახაც, სწორედაც უნდა დაუთმოთ, იმანაც უნდა დაგითმოთ. ეს ურთიერთობა არის თქვენი. თქვენი ამაგიდებს ამ ურთიერთობაში, თქვენი ენერგია დებს ამ ურთიერთობაში, აგრეთვე მისი ენერგიაც დებს ამ ურთიერთობაში. ეს არის ურთიერთ ამაგი. ხო დახარჯეთ დრო, ხო დახარჯეთ გრძნობები, ხო დახარჯეთ ენერგია ერთმანეთზე, ბედნიერი წუთები ხო აჩუქეთ ერთმანეთს. ესე იგი, რაღაცა გაგიკეთებიათ ამ ურთიერთობისთვის, ორივეს, ხო? რაღაცა. ის ერთი კვირა იყო, ერთი თვე იყო, ერთი წელი იყო, თუ ორი წელი იყო. რაც უფრო დიდი ხანი იყავით ერთად, უფრო არ უნდა დაგენანოთ ამ ურთიერთობის დარღვევა. ამიტომ ნუდგეხართ შიშით და ნუდგეხართ უკან დახევით. გადადგით ნაბიჯი, ეს ურთიერთობა თქვენია, თქვენი. თქვენი ენერგია დებს ამ ურთიერთობაში. მეექვსე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა. კი ბატონო, თქვენც ფიქრობთ და ისიც ფიქრობს ამ ურთიერთობის პერსპექტივაზე, თქვენ წარმოიდგინეთ. ორივე ფიქრობთ, მაგრამ რა არის ის, რაც აფუჭებს ამ ურთიერთობას? რაღაც საფუძველი არ არის, საფუძველი. აი ეს არის, ეს აფუჭებს ყველაფერს. ანუ რა ხდება, იცით? საფუძველიც არა. აი ეს გარემო, ეს სიტუაცია. თქვენი მიზნები არის ხელისგულზე გიჭირავთ პირდაპირ ეს ჩანაფიქრი, რომ თქვენ უნდა იყოთ ერთად. დაყნობილიც ხართ ამ კვერცხზე, რომ ერთს უნდა მოხდეს ენერგია, სურვილი, მიზნების მიღწევა ჩანს აი აქ. მაგრამ ამას რა ვუყოთ? რომელიღაცა მხარეს არის ცოტა, არ იყოს არაჯანსაღი სიტუაცია. რაღაცა გიშლით ხელს თქვენც, მასაც. მაგრამ არაფერი არ არსებობს ისეთი, რასაც სიყვარული ვერ მოერევა. ამიტომ გააძლიერეთ, შემოკარგებო სიყვარული, გააძლიერდით სიყვარულში, გააძლიერდით ურთიერთგაგებაში, უფრო მეტი მიტევება, უფრო მეტი დათმობა და უფრო მეტი სიყვარული. და მოდით ნახოთ, აბა დავამატოთ კიდევ ერთი, სამი არკანი დავამატოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რაზე დგას ეს ურთიერთობა? მოდით აი ასე ვთქვათ, რა არის ის ენერგეტიკა, რაზედაც დგას აი ეს ურთიერთობა? აი ახლა კი მიუხვდებით საფუძველი, რა საფუძველი აქვს ამ ურთიერთობას, რაზე დგას, რა აკავებს. აბა ვნახოთ, შეიძლება ესენიც ავიღოთ და ამათი ჩართულობით ამოვიღოთ აი ეს სამი არკანი. რა აკავებს ამ ურთიერთობას? რაზე დგას ეს თქვენი სიყვარული? რაზე დგას ეს თქვენი სიყვარული? ერთი, ორი,
სამი. Ну, ак შეიძლება ერთის დავარ და უთოთ აი აქ ესე. Ак ჩანს მეფის კვერთხი. კვერთხის მეფე. Ак ჩანს ძალიან ისეთი ქარიზმატული მიზიდულობა, მაგიური მიზიდულობა, ურთიერთ მიზიდულობა. Да скорее а есть არის ის საფუძველი, რასაც უძლებს ეს თქვენი გრძნობა. Натилобрив ეს არის და უფრო მეტად ეს არის ფიზიკური ულტოლვა, მაგრამ натилобрив არის სულიერიც, იმიტომ რომ უკვე მიჩევა, ჩაერთო, ურთიერთ რაღაც ამაგი ჩაერთო და აი ეს ყველაფერი ეს მუშაობს ამ ურთიერთობაზე. ადამიანის გრძნობები, მამაკაცის გრძნობა ჩანს. შეიძლება თქვენ იყოთ ახლა მის მისმენთ, შეიძლება თქვენ იყოთ ეს პიროვნება, მამაკაცის გრძნობა. რომელიც სავსეა ამ გრძნობებით, აი ამ ურთიერთობის მიმართ და მოლოდინის რეჟიმი რომ რაღაცა იქნება ბოლოს და ბოლოს. და აბა ვნახოთ ეს მოლოდინი რა არის. ეს მოლოდინი რა არის? რას ელოდება ეს ადამიანი? ისევ და ისევ აი ეს მოლოდინი ამოვიდა. და თქვენი ფიქრი ამოვიდა. Ну, აქაც კვერთხების, მიზნების მიღწევა მაინც შანს ყველა ვარიანტში, მაგრამ ეს არ მოხდება დღეს და ხვალ. შეიძლება არც ერთ თვეში და არც ორ თვეში. ამას დაჭირდება რაღაცა დრო, რაღაცა პროცესები უნდა მოხდეს, რაღაც უნდა მომწიფდეს აი ეს მდგომარეობა, რაღაცა პრობლემებიც უნდა მოგვარდეს და დიდი ალბათობით თქვენი ურთიერთობა დაგვირგვინდება ისე როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. და ვნახოთ აბა, აი დაახლოებით. ეხლა თქვენს მაგივრად ჩავუთქავთ აროს, რომელი რიცხვი ამოვიღო, რომელი რიცხვის არკანი და რა იქნება პასუხი. აი, გამარჯვებული გამოდიხართ ამ ურთიერთობაში. მიზნების მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა და თქვენ აისრულებთ სურვილს, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორც გინდათ რომ მოხდეს. როგორც გინდათ რომ მოხდეს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნება, დავთქვათ დრო, საათი და თქვენივე ჩართულობით, თქვენივე შეკითხებით დავსვათ შეკითხვები ტაროსთან. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და რაც სავარია დღევანდელ დღეს გილოცავთ. სვეტი ცხოვლის მადლი შეგეძიოთ ჩემო კარგო, მრავალ სვეტი ცხოვლობას დაესწარით და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შაბათს